იცით რა რაოდენობის ფული არსებობს მსოფლიოში? თუ ავიღებთ ამერიკულ დოლარში გახსნილ ანგარიშებს და ნახთ ფულს, ეს თანხა შეადგენს 37 ტრილიონ დოლარს. თუ ამ რიცხვს დავუმატებთ ბანკების დეპოზიტებში არსებულ თანხებს, მაშინ მივიღებთ 215 ტრილიონს. ხოლო მსოფლიოს მთელი უძრავი ქონების საერთო ღირებულება შეფასებულია დამატებით 217 ტრილიონ დოლარად, მაგრამ არსებობს აქტივი, რომლის ღირებულებამაც 800 ტრილიონ დოლარს გადააჭარბა. დიახ, ეს არის ფასიანი ქაღალდების ღირებულება. რატომაა ეს მაჩვენებელი ასეთი მაღალი? მოდი, ეს ერთად განვიხილოთ. საფონდო ბაზარი მომხიბვლელია რამდენიმე მთავარი მიზეზის გამო. პირველი, აქ იყიდება განსაკუთრებული ტიპის აქტივი, ფასიანი ქაღალდები, რომლებიც გაძლევთ შესაძლებლობას მიიღოთ კომპანიის მოგების ნაწილი, მაგრამ ამავდროულად არ ექვემდებარებით ბიზნესის ძირითად რისკებს. მეორე, ფასიან ქაღალდებში ინვესტიციებიდან მიღებული შემოსავალი ხშირად მნიშვნელოვნად აღემატება სხვა აქტივებში ინვესტიციების ანაზღაურებას. მაგალითად, თუ 2003 წელს ბანკში 100,000 ლარს დეპოზიტზე განათავსებდით 8 წლიური განაკვეთით, მოგიტანდათ 270,100 ლარს 2015 წლისათვის, ხოლო ყველაზე პოპულარული ამერიკული აქციების შეძენა იმავე თანხით მოგიტანდათ 550,000 ლარს. არსებობს აქციებიდან შემოსავლის მიღების ორი ძირითადი გზა: დივიდენდები და კაპიტალის მოგება. ამ ორი მეთოდის მექანიზმი და პროცენტის განსაზღვრის წყარო სრულიად განსხვავებულია. პირველი არის დივიდენდები. ეს არის შემოსავალი, რომელსაც კომპანია თავად უხდის მის აქციის მფლობელებს. კომპანია თავის მოგების ნაწილს ანაწილებს აქციონერებთან შორის. ეს პროცესი სრულად კონტროლდება კომპანიის მიერ. დივიდენდის ოდენობა არაა ფიქსირებული და დამოკიდებულია კომპანიის მოგებაზე და მის სტრატეგიაზე. კომპანია ხშირად წინასწარ აცხადებს გადახდის გრაფიკს, რომელიც ჩვეულებრივ არის წელიწადში ერთხელ, ან კვარტალურად, ანუ წელიწადში 4ჯერ. მეორე მექანიზმი არის კაპიტალის მოგება. ეს არის მოგება, რომელიც მიიღება ბაზრის ურთიერთქმედების შედეგად. მოგებას იღებთ მაშინ, როდესაც გაყიდით აქციას უფრო ძვირად, ვიდრე იყიდეთ. ამ პროცესში კომპანია პირდაპირ მონაწილე არ არის. აქციის ფასი განისაზღვრება მიწოდება მოთხოვნის კატეგორიაზე დაყრდნობით. ფასს ადგენს ყველა ინვესტორის კოლექტიური აზრი იმის შესახებ, თუ რამდენად პერსპექტიულია კომპანია. რა პრინციპით მუშაობს საფონდო ბირჟა? მაგალითისთვის ავიღოთ კომპანია, რომელიც აწარმოებს ალკოჰოლურ სასმელებს. თუ კი იგი გარდაიქმნება სააქციო საზოგადოებად და გამოუშვებს აქციებს, შესაბამისად მათ ბირჟაზე განათავსებს. მას შემდეგ, რაც კომპანიის აქციები გამოჩნდება ბირჟაზე, ნებისმიერ ინვესტორს შეეძლება მათი შეძენა. შეთავაზება ხდება სავაჭრო ობიექტი ორი ტიპის მონაწილეს შორის: დილერებსა და ბროკერებს შორის. დილერები არიან დიდი ორგანიზაციები, რომლებიც ყიდულობენ და ყიდიან ფასიან ქაღალდებს. ამით იღებენ მოგებას. ბროკერები კი შემსრულებელი ინსტრუმენტია, რომლებიც უზრუნველყოფენ ჩვეულებრივი ინვესტორის წვდომას ბირჟაზე. ანუ, თქვენ ვერ შეძლებთ პირდაპირ შეხვიდეთ ბირჟაზე და შეიძინოთ მაგალითად ტესლას აქციები. ამისათვის დაგჭირდებათ სპეციალური ანგარიშის გახსნა ბროკერთან, რომლის მთავარი შემოსავალიც მისი მომსახურების საფასურია კლიენტების მიერ განხორციელებული ოპერაციებისათვის. დავუშვათ კომპანიამ გაყიდა თავისი აქციები ბირჟაზე, მაგრამ როგორ ხდება მათი მფლობელის აღრიცხვა? ინვესტორებისათვის ფასიანი ქაღალდების აღრიცხვისა და სეიფის შენახვის მომსახურებას უზრუნველყოფენ დეპოზიტარიუმები, სპეციალიზირებული იურიდიული პირები. მათი ანგარიშები შეიცავს მონაცემებს იმის შესახებ, თუ რა სახისაა ფასიანი ქაღალდი და რა რაოდენობა გააჩნია თითოეულ მომხმარებელს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, დეპოზიტარიუმი ახორციელებს თითოეული ინვესტორის ინდივიდუალური ანგარიშების მართვას. ახლა კი წარმოიდგინეთ, რომ ყოველდღიურად ბირჟაზე მილიონობით ტრანზაქცია ხდება. ერთსა და იმავე ინვესტორს შეუძლია ვაჭრობის სესიის განმავლობაში რამოდენიმეჯერ შეიძინოს ან გაყიდოს ფასიანი ქაღალდი. და ამ ტრანზაქციების დიდი ნაწილი ხორციელდება საკრედიტო პირობებში.
ამიტომ გადამოწმებისათვის აუცილებელია ბაზარზე ისეთი მონაწილის არსებობა, რომელიც დაადასტურებს ყველა ფინანსური გადახდის სისწორეს. ამ ფუნქციას ასრულებს კლირინგის ორგანიზაცია. მოდით დეტალურად განვიხილოთ, რა ხდება მას შემდეგ, როცა თქვენ გადაწყვეტ აქციების შეძენას თქვენი ბროკერის მობილურ აპლიკაციაში. ბროკერი აგზავნის თქვენი შეკვეთის განაცხადს ბირჟაზე, სადაც ის დარჩება განთავსებული მანამ, სანამ ვინმე არ გამოთქვამს სურვილს, რომ გაყიდოს სუსტად იგივე ფასიანი ქაღალდები. როგორც კი მყიდველისა და გამყიდველის ინტერესები ემთხვევა, ბირჟა აფიქსირებს ტრანზაქციას და აწვდის ინფორმაციას მასზე კლირინგის ორგანიზაციას. კლირინგის კომპანია ამოწმებს, აქვს თუ არა მყიდველს საკმარისი თანხა და გამყიდველს საჭირო ფასიანი ქაღალდები. ამის შემდეგ ის ახორციელებს ყველა საჭირო გამოთვლას და აგზავნის ამ მონაცემებს დეპოზიტარიუმთან. დეპოზიტარიუმი აფიქსირებს საკუთრების უფლების გადაცემას, ახორციელებს ფულადი სახსრების გადარიცხვას მყიდველის ანგარიშიდან გამყიდველის ანგარიშზე და ფასიანი ქაღალდების გადაცემას გამყიდველიდან მყიდველზე. ამით ტრანზაქცია დასრულებულია. რას ფიქრობთ? დატოვეთ კომენტარები.